Korsi ojachis sitzmendis adam shoblebis pativis semis triagnishne samtrestan dakavshirebit, Gorisa dahatenis eparkhis martvelma mitropolitma Andriem Paraklisi aghavlina. Msakhvreba Gorshi Mhatsxovris aghdgomis sakhelobis mshenebari sakathedro tazarshi shedga. Საზეიმო წირვის დასრულების შემდეგ მსვლელობა ღვთისმშობლიშობის საკათედრო ტაძრამდე მოეწყო. გავრცელებული ინფორმაციით ღონისძიებაში მონაწილეობა 5000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო. ეს დღე თავისი შინაარსით კიდევ ერთხელ ყველაზე მნიშვნელოვან ფასეულობებს შეგვახსენებს, რითაც ხდება ადამიანის ჩამოყალიბება. ჩამოყალიბება პიროვნების, ჩამოყალიბება როგორც საზოგადოების ღირსეული წევრის, ჩამოყალიბება როგორც მამულიშვილის და მეორე ადამიანზე მზრუნველი ადამიანისა. ასე რომ დღეს ამას შევახსენებთ საკუთარ თავსაც და ესე იგი ერთმანეთსაც და ყველას გისურვებთ რომ ოჯახები სადაც არ უნდა იყოს, არა აქვს მნიშვნელობა იქნება ეს საქართველო თუ საქართველოს გარეთ, ყველა ოჯახი იყოს შეკავშირებული ერთმანეთის სიყვარულის, ერთმანეთის პატივისცემის და საზოგადოებრივი პასუხისმგებლობის კავშირებით. სამწუხაროა რომ ჩვენ გვიწევს დღეს ოჯახის სიწმინდის დაცვაზე საუბარი. ეს ასე არ უნდა იყოს. ოჯახი ყოველთვის იყო და იქნება და ვერანაირი ძალა ვერ დაამარცხებს შემოგდებული ეს დასავლეთიდან და არ ვიცი ჩემთვის მიუღებელია და ყოველი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ადამიანი იცავს ქართულ ოჯახს, ქართულ სიწმინდეს. ჩვენ სხვანაირად გადავშენდებით ჩვენიერი არელის რაიონის სოფელი ბრეზა ჩამობრძანეთ იმიტომ რომ ოჯახის სიწმინდე ჩვენც ასე იგი წმინდა ოჯახები გვაქვს ყველას და მინდა რომ იყოს საქართველოში მშვიდობა წმინდა ოჯახები და დედას დედა ერქვას მამას მამა ერქვას შვილს შვილსა ბიჭს და გოგოს გოგო ჩამოერით ოჯახის სიწმინდის იყვეს ადათუდა წესებიდან რაც იყო მამაპაპეულის საქართველო წმინდა ეკლესია ფარავდეს მუდამა და წინსვლა ქონებოდა ჩვენ სამშობლოს უფალმა დაიფაროს საქართველო გამთლიანებული იყოს ყოველთვის. დღეს მე ჩამოვედი ხაშურიდან ცეკვა ანსამბლის ბარში და სწორედ ცეკვის გამო შევერთე ამ სვლელობას. ოჯახის სიწმინდის დღე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ქართველი ხალხისათვის ოჯახი ოდითგანვე მნიშვნელოვანი იყო, თუმცა ეს დღე ახლა ვიცით რომ დღესასწაულად ახლა დაწესდა, ყოველს გილოცავთ და გისურვებთ წარმატებებს.